ძველ თბილისში ლადო ასათიანის ქუჩაზე ალბათ შეგიმჩნევიათ სიმწვანეში ჩაფლული ძველი სახლი, ლამაზი ფანჯრებითა და ორნამენტებით. ასათიანის 18 ნომერში მდებარე ეს შენობა ერთი შეხედვით მიტოვებული გეგონებათ. თუმცა უკანა შესასვლელიდან პატარა ეზოში თუ მოხვდებით, ხის ძველ შუშაბანდებს მიღმა მისი მცხოვრებლების ნახვა შეიძლება. ხალხი არავის არ აინტერესებს. თვალის ერთი შევლებითაც აშკარაა, რომ სახლი უმძიმეს მდგომარეობაშია. მოდით განახებთ საცხოვრობ და როგორი სამზარეულო მაქვს, როგორი ოთახი მაქვს, როგორი ტუალეტი მაქვს, ყველაზე ძალიან ჩვენ პენსიონერები ვართ. მე მაგალითად 2029 წლამდე 300 ლარის მეტ პენსიას ვერ ავიღებ. რატო იცი? იქ რომ სამზარეულოში 3 ვიყავით, გადმოვიტანე ტუალეტი და პატარა საშხაპე გავაკეთე. აქეთ რაც გავაკეთე, ჩემზე ბედნიერი არავინ არ არის, იმიტომ რომ 100 კაცის ტუალეტის ხეხვა მიჭებდა ყოველ დღე. წარმოგიდგენია 3 ოჯახი, რამდენი სული, ერთ ტუალეტში რიგში ვიდექით ხოლმე. ის ტუალეტი ნახე მეზობელი სადაც ცხოვრობს საშინელ მდგომარეობაში. მე კი გავიუმჯობესე ამ ტუალეტს. იმან რაქნას. პენსიონერი იმ პირობებს გვათვალიერებინებს, რომელშიც ძველი სახლის მცხოვრებლებს წლების განმავლობაში უწევთ ცხოვრება. დაინახეთ რა მდგომარეობაში. ასმა ცანიკიძე ასათიანის 18 ნომერში 1997 წელს მეუღლესთან და შვილებთან ერთად გადმოვიდა. მას შემდეგ ბევრი წელი გავიდა. შვილები დაქორწინდნენ, მეუღლე გარდაიცვალა. ახლა უმეტესად მარტოა და სტუმრების გამოჩენა განსაკუთრებით უხარია. სახლის ის ნაწილი, რომელშიც პენსიონერი ცხოვრობს, გასული საუკუნის 50-იან წლებშია აშენებული. მთავარი ფლიგელი კი მე-19 საუკუნეშია აგებული და კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს. დაზიანებული ჭერი ნაკლები პრობლემაა სველი წერტილის მდგომარეობასთან შედარებით, რომელიც აქ მცხოვრები რამდენიმე ოჯახისთვის საერთოა. ძველი სახლის ეს ნაწილი იმდენად დაზიანებულია, რომ იატაკის ნაწილი ჩავარდა. ის ხალი რო შედის, გული მისკდება, უკაკუნა ფეთო, არ ჩავარდე. უზარმაზარი ნახურეთიდან ახლა ქვედა სართული მოჩანს. აი ესეთი მდგომარეობა. აი ეს პირდაპირ 5 წამი რო დაგვიანებოდა, თავში ჩაიტანდა სანდროს ქვევით. სულ ჩამოვარდა აი თლიანი. ისა რა ქვია, ფილე და გაასწრო სანდრომ ერთი წუთით. აი ჩამოვარდებოდა ის ფილე და დაეცემოდა თავზე. შვილი-შვილია? ჩემი შვილი-შვილი. მე ჩემასიძემ გააკეთა რომ ქარი უბერავდა. სულ ნახე როგორ არის. ეს გადაწეულია მთლიანად. მოვიდა მე იმიდან გამგეობიდან თეთა სასწრაფოდ გასამაგრებელია. მე აღარ მოსულა. ჩემი მხარე მერია მიშენებული 56 წელში, მაგრამ იქეთ ამ მხარე არის უნიკალური. ასათიანის 18 ნომერი მე-19 საუკუნის ცნობილმა არქიტექტორმა კორნელი ტატიშევმა 1897 წელს ააგო. აქვე ცხოვრობდა თავადაც. საარქივო მასალების მიხედვით ტატიშევი თბილისში მე-19 საუკუნის 80-იან წლებში ჩამოვიდა. ასწავლიდა არქიტექტურასა და ხატვას სამხატვრო სასწავლებელში და ამავე პერიოდში თბილისში არაერთი სახლი დააპროექტა. ყველაზე ცნობილი მისი ნამუშევარი 1901 წელს შიმკევიჩთან ერთად დაპროექტებული საარტისტო საზოგადოების ახლანდელი რუსთაველის თეატრის შენობაა. ვენეციური ბროლის ფანჯრებით საუკეთესო სახლია. ყველაზე მაგარი სახლია ამ უბანში. ხო და არავინ არ მოსულა 20 რამდენი წელია აგერ 97-დან დაახლოებით 29-28 წელია. კაცი შვილს არ მოუფიქრებ, მე ვიმჯვი. ტატიშევის მიერ მე-19 საუკუნეში აგებულ შენობაში დაზიანებული სახურავიდან წლების განმავლობაში ჩადიოდა წვიმა. ბევრი წვალებისა და ძალისხმევის შედეგად 2000-იანი წლების დასაწყისში სახურავი როგორც იქნა შეაკეთეს. მას შემდეგ აქ რაიმე სარესტავრაციო ან გამაგრებითი სამუშაოები აღარასდროს ჩატარებულა. როგორც იქნა მეშველე თავზე არ მატყივს. დილას ბავშვებს სველი საბრით ვაღვიძებდი ხოლმე. არავინ არ მოსულა, არავის არ უფიქრია ის არცეთ ხელისუფლებას, რომ ამ სახლის ან რესტავრაცია, კაპიტალური შეკეთება არ ყოფილა ესეთი შემთხვევა. მოვლენ, არაფერი. სარდაფები აქვს საუკეთესო. რა ვიცი, ყველანაირად შემკული ბინა ეგა და მყარია რაც მთავარია, მაგრამ აი ამ შენებლობამ 7-8 მეტრზე რომ მუშაობდა ბურღი, სულ მოარყია ისა, რა ქვია, ეს სახლი, აბსოლუტურად. ჩვენი აბაზანი და ტუალეტი ჩავიდა მეორე სართულზე, ჩავარდა და საშინელ მდგომარეობაში ვარ, უსაშინელში.
დაწერილიც აგვაქვს, მიმართულიც აგვაქვს, მაგრამ ხმამ ღაღადებლისა უდაბნოსა შინა, როგორც ყოველთვის. როგორც ასმათ სანიკიძე გვიყვება მეორე კატეგორიის ავარიული სახლის მდგომარეობა ყველაზე მეტად გვერდით მიმდინარე მშენებლობამ დააზიანა. დაბლა 12 მეტრამდე არიან ჩასული მთლიანად. ზევით კიდე 2 სართული დაამატეს. არა მაქვს პრეტენზია, მაგრამ აი აქ რო ესე იდგა ეს სახლი, აქ ნახაზი და ყველაფერი. შენ ეს გამოწიებ ტყოვე, გადავირი, დაწერილი მაქვს ყველაფერი, საბუთები მაქვს, მერიაში ვერაფერი ვერ გავხდი, ვერაფერი. აი ნახე რას ჩემი ფანჯრების წინ პირდაპირ. და ნახეთ რამხელა ტერიტორია, უნიკალურ ძეგლთან 50 მეტრზე მაინც უნდა იყოს დაშორება. აქედან 3 მეტრიც არ არის. მე ამ პრეტენზია კი არა მაქვს ამ ინვესტორთან, რაც მიყიდეს ის იყიდა, ხო? რა ქნას იმ კაცმა იყიდა ჩადოფული. ამოაშენეს, ეხლა რა უყო, ხო არ დავანგრევინეთ? თუ რამე შესაძლებლობა იქნება, თუ მოაქცევენ ყურადღებას, კარგია, თუ არა და მე მივდივარ ამ ქვეყნიდან და რა ვიცი, როგორც თავისი ცოდვები მოეკითხებათ მათ, ვინც აი ამ უნიკალურ ძეგლს არ პატრონობს. ისტორიულ-კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების აღდგენასა და რესტავრაციას დედაქალაქში თბილისის განვითარების ფონდი ახორციელებს. ამიტომ ასათიანის 18 ნომრის მდგომარეობასთან დაკავშირებით ევრონიუს ჯორჯია სწორედ ამ უწყებას დაუკავშირდა. სადაც გვითხრეს, რომ ასათიანის ქუჩაზე მდებარე სახლების რეაბილიტაცია 2025 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული არ არის.